სტუდიაში შემოგვიერთა თბილისი სასულიერო სემინარისა და აკადემიის ხელოვნებათმცოდნეობის ფაკულტეტის სტუდენტი, მეოთხე კურსის სტუდენტი, ლევან ხატიაშვილი, მადლობა ლევან მობრძანებისთვის და მე მინდა რომ წარმატება გისურვო იმ საქმეში, რომელსაც ჩვენ დაიწყეს. საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე იმუშავე. ეს თემა არის ისი ხაზმის როლი ადამიანის განკვეთობისათვის წმინდა გრიგოლ პალამას მიხედვით. Საკმაოდ ფუნდამენტური შრომა ჭირდება ამ ყველაფერს და საინტერესო მოდი თავიდან დავიწყოთ. Upro თვალსაჩინოებისთვის რომ კარგი იყოს, ფიქრობ განმარტოთ მაყურებლისთვის. თვითონ ისი ხაზმი რას ნიშნავს და შემდეგ უკვე ინტერესი. Როგორც ხელოვნებათმცოდნეობის ფაკულტეტის სტუდენტი, რატომ დაინტერესდი ასეთი ღრმა თეოლოგიური მოძღვრებით საინტერესო? Ეს აღნიშნული საკითხი სამი ჩემი დაინტერესება გამოწვეული იყო ორი ფაქტორით. Pirul lucru este să arisi sumtaurisi, uarsebitesi, existențialuri, mizani, adamiani, să arasa scuia, homertan, miahleba, masta mistiului și erteba. Holo, sa cutru, Grigol Palames, metod cum te sau cum este udides teologii, udides teologii, romelmat, cinare sau cum ești movat, e loțul spela udides masaulebis, sau lebe șemocreba, da, gaertian, tau șemocmedebași. Holo, on te scholo intelectualul sau mușu, ar copil, ar misirți menismir, gamostilebe, da, gaum dinare mușu, da, sau cola perse. Mă scund, tavod, mistiul gamostileba, mertan, retobisa, mă stavod, cunez, amis gamostileba. Holo, meore, factori ușor, gaum din unii, ce mi s-au perodan. Radganas, Grigol Palamas, s-au lebit misiha, zbișesa, didi galina, ova, im metod mete sau cunis, zogad, ar bizant urda, zogad, martin ma didebul, hatro baze. Mai zirta da de sa ce mi-e interesant. Ești greu, upro, gandmart, tot ma urebris, tu ești, mlema sa interesa, ikneba, isi hazmis rauba. Termini, zogadat, isi haz, misihia, medicinul trebuie și dam cu trebuie, hesi haz, mi hesi kia, se informitas. Berdunul arma ma lobisa, da, pilda pilda gage pe nișo, sim și desm cu droebas. Adre Cristian, la scetul literatura și gerki de cmin de Anton Didi Dan Mokole, bule smeot că mi s-a meot sau cu nebiaris. Un taroi sad, orim nișo lobiti hamarebe, este termini. Ertism hrvah nișo, zbermona znuri, schorobi, sisiet forma, strumel, snobilia, da, udebis, martod, popobi, sahelit. Holo, მეორე მხრივ მიუთითებს ეს არა კონკრეტულ განდეგილ ბერობაზე, არამედ სულიერ მოღვაწეობას გარკვეულ მიმდინარეობაზე, რომელიც ფსიქოსომატურ მეთოდებით განუყოფლად არის დაკავშირებული იესოს ლოცვასთან. Და მისი გამოვლენა შესაძლებელია როგორც ერში, ზოგად როგორც მონასტერში, ისე ერში. Ხოლო მოგვიანებით კი მე-14 საუკუნეში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ის სიხაზმი მჭიდრო დაუკავშირდა თესალონიკის მღვდელმთავარ გრიგოლ პალამას და ზოგადად მის თეოლოგიურ შემოქმედებას. Აღნიშნული ეს განპირობებული იყო იმ ეპოქაში წარმოშობილი გაცხარებული საღვთისმეტყველო დავებით, რამაც წმინდა გრიგოლს უბიძგა თავის უმთავრესი თხზულების ტრიადები წმინდა ისიხასთა დასაცავ შექმნისაკენ, სადაც სისტემურად და კაცრად დეკლარირებულ სახით ჩამოაყალიბა უმნიშვნელოს თეოლოგიური საკითხები. შეიძლება პირობითად რამოდენიმე დავესახელებს უმთავრესს. პირველი ეს არის ღმერთში არსებასა და ენერგიებს შორის განსხვავება. Მეორე, ადამიანსა და ღმერთს შორის ურთიერთობის რაგვარობა. Მესამე, ისიხასტური ასკეზის რაობასა და როლს პიროვნების განვრთობის საქმეში და მეოთხე, ელინური ფილოსოფიის უნარობას ჭეშმარიტების შემეცნებისა და განცდისათვის. Ყველაზე აქედან მნიშვნელოვანი ის, რომ გრიგოლ ზოგადად გრიგოლ პალამა როგორც ასეთი არის არამარტო შემომკრები და გამაერთიანებელი ამ ყოველთვის, არამედ თავად მოქცა, თავად ჩამოაყალიბა თავის მისტიკურ გამოცდილებიდან გამომდინარე ჩამოაყალიბა ეს სწავლებები. Ზოგადად ისიხაზმის შესახებ სწავლება ეს არა გრიგოლ პალამას მიერ დაფუძნებული, არამედ ამის წინაპირობები მე-14 საუკუნეში, მაგრამ ის მხოლოდ არის გამაერთიანებელია ზოგადად ის მხოლოდ ამისი, არამედ მისი ასე ვთქვათ წინაპირობები არის უკვე მე-14 საუკუნეებიდან, დიადოქოს ფოტიკელი, ესე დიდი წმინდანი, უდიდესი წმინდანი, ანტონი დიდი და ასე შემდეგ. Grigol, zogadat, ce tu samet abze mișnelovania, rarul iax mas adamez ganghtobi sakmeshi. Grigol Palam jutideps, isihaz misrogo șinagan, ise gargum hareze. Șinagan es palam moțculi horts, uțodeps borotebi samkudros, holo. Spina diadokos fotikeli, agnișul moțculi zedaktob dgwasalusro. Natli zgrebiti madli, sculiși stamkudrebi ședegan, ბოროტისული განიდევნება გულის სიღრმეები და რომელიც შემდგომ სხეულში ივანებს და მისი სისუსტის გამო იქიდან ებრძვის სულს, რათა დაატყოს ხორციელი ნებებით. Და ესე იგი სხეული არამარტო სული, არამედ სხეული საჭიროებს გაწმენდა და სულის მორჩილია რაღაც გარდაქმნას.
ამის შესაბამის მეთოდს გადმოგვცემს გრიგოლ პალამარას რაც წარმოადგენს ისიხაზმის ისხასტური ლოცვის არს ეს გულისხმობს გონების ენერგიის გულში შთა დაბრუნებას და იქ დაუნჯებას ანუ მეტი თვალსაჩინოების რას გულისხმობს თესალონიკელ წმინდანი გონების გულში შეყვანის და ზოგადად ტერმინ გონებაში საჭიროა ერთ დოგმატურ საკითხზე ყურადღების გამახვილება პატერიკულ თეოლოგიის მიხედვით სამება ღმერთს აქვს როგორც საერთო სახთო არსება ისე საერთო ენერგია ენერგია ყველა ის თვისება რითაც ღმერთი ურთიერთობს ქმნილყოფიერებას ანუ კერძოდ ესენია შემოქმედებითობა სიბრძნე სიყვარული სინათლე და ასე შემდეგ და რადგანაც ადამიანი ღვთის ხატისებრადაა შექმნილი მასაც აქვს სულის არსება და ენერგია აი აქედან გამომდინარე თესალონიკე მღვდელმთავარი რათა წარმოაჩინოს ადამიანში არსებასა და ენერგიას შორის განსხვავება ტერმინ გონებას ორი მნიშვნელობით იყენებს. ერთის მხრივ გონება არის მთელი სული ღვთისხატად შექმნილი ადამიანისა, ხოლო მეორეს მხრივ გონება იწერა სულის ერთ-ერთი ძალა, რაც არის ადამიანის ფიქრები და აზრები. ანუ სული არის მრავალძალიანი რამ, მის ერთ-ერთი ენერგია გონება, იგივე აზრები. ხოლო და ასევე მთლიან სულსაც ეწოდება გონება. ხოლო გული, რომელიც მთელი პიროვნულობის ცენტრია, მასში გონების ენერგიის დაბრუნებასა და იქ დაუნჯებას ადამიანის სულის კურნებისათვის აქვს არსებითი მნიშვნელობა. Ну ეს სიტყვები გულისხმობს შემდეგს. გული თავის თავდაპირველ მდგომარეობით ან დაუცემელ ცოდვის დაუცემელი მდგომარეობით ჩაკეტილი იყო ყოველგვარი გარეშე აზრებისა და წარმოსახვების შემოდინებისაგან და მას შესაძლოა სრულიად გამჭვირვალე იყო. ეს იმიტომ რომ ადამიანი მხოლოდ ღმერთის ჭურეთით იყო დაკავებული და შესაბამისად შეუფერხებლად მიედინებოდა სული წმინდის მადლი გულში. ხოლო ცოდვის დაცემამ კი გამოიწვია გონებისა და გულის ერთმანეთისგან გამოცალკევა. ანუ გონებამ დატოვა თავისი ბუნებრივი სავანე, გული გაიბნა გარეგანგრძნობებში და დაკარგა გულის ცოლის ზედამხედველობის ფუნქცია და დაბნელდა. შესაბამისად ამ გულში შეიჭრნენ და დაეპატრონ უცხო ტომელები ასეთი ტერმინია. იგივე უკეთური და ხუთი გრძნობის გზის შემომავალი წარმოსახვები. აქედან გამომდინარე რაც განკურცულის განკურნებისათვის საჭიროა ასე გონების ენერგიის სულის განკურნებისათვის საჭიროა რომ იგი ასე შემოიკრიბოს ეს ასე ვთქვათ გარეთ გაბნეული აზრები გულ და დაუბრუნდეს თავის ბუნებრივ სამყოფელს გულს შესაბამ და ეს მიღწევა ანუ აზრების გულში დაბრუნება მიღწევა იესოს უწყვეტი ლოცვით იესოს უწყვეტი და ეს შეიძლება ხუთი სიტყვიანი ამ ფორმითაც გამოუფალო იესო ქრისტე შემიწყალემ ეს ხუთი სიტყვიანი ფორმაც ასევე მიღწევა ხო ამითი. შემდგომ, როდესაც უკვე ამ წმინდანი, როდესაც წმინდანი ასეთი რთულ ღვაწლში მყოფი წმინდანი უკვე მოიპოვებს უვნებობას ამის მეშვეობით, ანუ იესოს უწყვეტი ლოცვის მეშვეობით და უვნებობას მოიპოვებს, უვნებობა რას გულისხმობს? იოანე სინელი უწოდებს, რომ უვნებობა არის, როდესაც ეშმაკი თუმცა კი განცდის ადამიანს, მაგრამ ამავდროულად სულიერად დაუმარცხებელი რჩება. ეს თეოლოგიო ეს ეტაპი უვნებობა გრიგოლ პალამას თეოლოგიურ აზროვნებაში არის უპირველეს წინაპირობა ღმერთთან ეტაპობრივად ღმერთთან მიახლოებისათვის. ეხლა სიტყვა რო აღარ გამიგრძელებს უბრალოდ მოკლედ ვიტყვი რომ შემდგომ ამას მოყვება ეგრეთ წოდებული სახვთო ექსტაზური ახტაცებები ღვთისაგან ეწვია მას ადამიანს ექსტაზური ახტაცებები რაც და ამ დროს იმეცნებს ადამიანს მთელი შესაქმის საიდუმლო სიღრმეებს. ხოლო შემდგომ უკვე შემდგომი საფეხურია. კი, შემდგომი საფეხური, ანუ ძირთა სამი საფეხური გამოიყოფა ხოლმე, არა მარტო პალამასთან, არამედ ზოგადად. ამ ერთ-ერთ თავარი ვინც ასე თქვა, გამოყოს პირველად ეს საფეხურები იყო მაქსიმ აღმსარებელი. და შემდგომ გრიგოლ პალამა განავითარა ეს. და მომდენ უკვე საბოლოო საფეხური, რაც არის განღმრთობა, ეს მაშინ ხდება, როდესაც ადამიანი ეზიარება თაბოლის უფნელ ნათელს, რაც ერთეულების ხვედრია უკვე. ეს თაბოლის უფლის ნათელი ღმერთის თანამარადიული და დაუსაბამო ენერგია არის. და პალამა სხვათაშორისი მიჯელებს, რომ ეს თაბოლის ნათელი არ აღიქმება საკუთრ მხოლოდ ხორცელი თვალებით და ამის კლასიკურ მაგალითად მოყავს ელია წინასწარმეტყველი, რომელმაც მიუხედავად სახეზე წამფარებული ხალენისა ღმერთი იხილა. და ასევე არც მხოლოდ გონების სახელად მიიჩნევს მას და დასკვნის შეჯამების შედეგად ასკვნის რომ ეს თაბორის ნათლის ჭურეტა და მისი განცდა გამომდინარეობს იქიდან რომ სული წმინდა ისე აფორმირებს პიროვნების გონებასა და ასე თქვა ოპტიკურ მხედველობას
რომ თლიანა შემძლეხდება პიროვნება დაიტიოს და განიცადოს ეს თაბორის ნათელი, უქმნელ ნათელი. მაგრამ აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ეს თაბორის ენერგია, ეს ნათელი, უქმნელ ნათელი არ იგივდება, არ იდენტურდება საღვთო არსებასთან, რაც ყოველთ მიუწვდომელი ადამიანისა და ზოგადად ყოვლი ქმნილებისათვის. Არამედ ეს მხოლოდ მისი ღმერთ შემეცნება მხოლოდ უქმნელი ენერგიების საშუალებით შეიძლება. Და ამ ყოველდან გამომდინარე, ის სიხაზმი, ზოგადად ეს იესოს ლოცვა, არის სწორედ გასაღები ღმერთთან მიახლებისა, ეტაპობრივად ღმერთთან მიახლებისა და რა თქმა უნდა განომრთობისა. კეთილი, რევან, აი საკმაოდ ღრმა თეოლოგიური მოძღვრებასთან დაკავშირებით მოგიწია მუშაობა და ვფიქრობ, რომ საკმაოდ ფუნდამენტური შრომაც გასწია ამ ყველაფრის შესწავლაში. წეღან საუბრისას დასაწყისში აღნიშნე, რომ რადგან ხელოვნებათმცოდნეობის ფაკულტეტის სტუდენტი ხარ, გარკვეული გავლენა იქონია იმ პერიოდში ხელოვნებაზე, ხო? საინტერესოა, რა გავლენა იქონია წმინდა გრიგოლ პალამამ, აი კონკრეტულად მე-14 საუკუნის ამ წმინდა მოღვაწემ და უშუალოდ მოძღვრებამ ხელოვნების სფეროში. ეხლა ცოტა შორიდან დავიწყებ. Zogadat teologia da iconografia nu hațera, ertmanet arat zarian mჭidrod dakavshirebuli. Faktiurat ganuqopelni arian urtertisagan. Radganas titon hatishi titeol detalis gamokhatos aqs ghrma saxtvismetqulo datvrtva. Ghrma saxtvismetqulo datvrtva gaachnia da titon ais khatis ontologiats, anu misi arsi ra aris, ro am sakhitas anu khatis meshobitats ghmertan da ghmertan kavshiri moipovos adamianma, kho? Simboloebit unda ki da losvis mis tsinashe losvit. Da ertkvari es aris usitqo khati, aris es ertkvarat usitqo khtismetqvelaba gaachnia khats, anu tsvina mamabis tnobeli gamonatkvam ro moushveliot khati aris ღვთისმეტყველება ფერებითა და ხაზებით. Სარკმელი სასუფეველი და სარ გაჭრილი სარკმელი, რა თქმა უნდა, იმ სასუფეველიდან გვიბზერენ წმინდანები. Ხო, აი აქედან გამომდინარე, თითოეულ ეპოქაში, ყოველ ანუ თითოეულ ეპოქაში ჩამოყალიბებულ თეოლოგიურ მოძღვრებას იმ ეპოქაშივე არსებულ ასე ვთქვათ კულტურაზე ქონდა ძალიან დიდი გავლენა, ანუ ხელოვნებაზეც. Ძალიან დიდი გავლენა, აი აქედან გამომდინარე, ერთ-ერთი ამის თვალსაჩინო მაგალითი არის გრიგოლ პალამას მოძღვრება ისიხაზმის შესახებ. Რომელს დიდი ასახვა ჰპოვა მე-14 საუკუნის ეგრეთ წოდებულ პალეოლოგოსურ მხატვრობაზე. მე გავიხსენებ ერთ-ერთ პალეოლოგოსური მხატვრობის ერთ-ერთ დიდ წარმომადგენელს, თეოფანე გრეკს, რომელიც არის წარმოშობით ბერძენი და შემდეგ რუსეთში გადავიდა, ნოვგოროდში მუშაობდა იქ და იქ აკეთებდა ფრესკულ მხატვრობას. აი თუ დააკვირდებით მის ფერწერას, იქ ძალიან ნათლად ჩანს, მასში არის ძალიან ნათლად ასახული გრიგოლ პალამას მოძღვრების უმთავრესი ნიშნები. ეს პირობითად სამ უმთავრეს დავასახელებ. ეს არის პირველ რიგში თაბორის უკვდენ ნათელი, რომელიც გადმოცემულია თეთრათი, ეს და ეს ძირითადად თეთრათი და ამ ძალიან კარგად ეტყობათ ეს თვალებზე, იმ ფიგურებს ძალიან კარგად ეტყობათ თვალებზე. ეს თეთრას, რომელიც შედეგი არის უკვე თაბორის ნათლის განცდისა. ანუ ის პროცესი არის გადმოცემული, როდესაც ადამიანი უკვე ეზიარა თაბორის უკვე ნათლს და ღმერთთან უკვე შეერთა მისტიური კავშირი. მესამე საფეხური, როგორც წაგან ბრძანებს. კი, კი, მესამე საფეხური, ანუ ღმერთთან უკვე მისტიური კავშირის პროცესია უკვე გადმოცემული. მეორე ნიშანი თეთრი ფერით, ხო? კი, თეთრი ფერით, ეს არის ძალიან დამახასიათებელი ნიშანი, ზოგადად პალეოლოგოს ხალხ თეთრი ფერი. მეორე ნიშანი ეს არის სხეულის უწონადობა, ანუ ძალიან კარგად ჩანს თეოფანე გრეკის მხატვრობაში ეს სხეულის უწონადობა, სრული გარინდულობა უკვე, რომ ესე იგი თაბორის უკვე ნათლის ჭურეთის დროს ადამიანი უკვე ფაქტურად აი აღარ ფლობს საკუთარ თავს მთლიანად, ღმერთით არის, აუ თეოფოროსი ხდება, ასე თქვა, ანუ ღმერთი მოიცავს მთლიანად მის ასე თქვა პიროვნებას. ხოლო მესამე ნიშანი ეს არის უკვე აგურისფერი წითლით გადმოცემული, ანუ შეფერილობა, ასე ვთქვათ, იმ ფიგურების. თეოფანე გრეკი წითელი ფერით ფარავს მთლიანად ფიგურებს, რაც ისევ გრიგოლ პალამას მოძღვრებაში იძებნება, ეს ამის ასე ვთქვათ წინ პირობა ამის, თუ რატომ არის წითელი ფერის. გრიგოლ პალამა მიანიშნებს, რომ როდესაც ადამიანი მოღვაწე ხანგრძლივი და მხურვალე ლოცვის ხანგრძლივი და მხურვალე ლოცულობს, მას ისეთი სიმხურვალე წარმოიქმნება, რომ გავარვარებულ ღუმელთან გამოსულს ემსგავსება. და ისეთი საოცრად მსუბუქდება ამ ვითარებაში სხეული. და ამის ერთ-ერთ მაგალითად მოყავს მარიამ ეგვიპტელი, როდესაც ლოცვის ჰაერშიც კი იწეოდა.
Ai să arzi irtat din niște biri, ați paleologosul hatoba sa sa hased, dar ce mi-a zis? Vins da interese bulia, zog paleologosuri, pentru că mete sau cum ism hatrobit, Grigol Palamas upro detaluri, Grigol Palamas rome bis upro detaluri gasnoba, upro natel smohpens im epoca și arsebul hatoba. Da, în gasa cu trebuie să se harul lor, mahal gasul de bine interes de bine, nu promete că te bașezi sau odeți, armocene participă zuca de obisnuit. Eu nu mă interesez să gădai bici de bătoare, am ușualt în șenia, am ușualt cu atundeți perietul gamuțema și tu. Ai cer echla amaze pasuri chiar mă cer arul sirat gan stavat gadat cu tine echla mesti temat arul arul gine conferința zomelis ga imarteba holme sa sur academie sa de seminare și studenturi conferenții arul tu tu gadat cu tine amas câtile talent de dimat luba mindea gata ki xata mobizane bresti sa armate baski surup me ma corebus ki devar xol shavax ne prom chon este omari cat felicis sa suliero seminare sa da academie sa hol nevat sod neobis facultate studenti Levan Khatiashvili sa obrobit Levani sa conferenție temaze esca hol isi xaz misroli adamianis gan portobisatuis tminda Grigol Palamas mihadut mam shi dobabit stomar shuat xes vagrzareb შემდეგი ნაწილი გვარის წინ დედაქალაქის მერიის წარმომადგენელთან ერთად დაუბრუნდებით და ვისაუბროთ თუ როგორ მიმდინარეობს ქალაქის ადაპტირება.